უნდა გავეჭირო და უნდა გავაკეთო ყველა. სუფრა უცილებელია. იმიტომ რომ წელიწადი ერთხელა ახალი წელი. ახალი წელი კიდე ყველასთვის ერთია. მით უმეტეს სამეზობლო მოდი, სანათესაო მოდი, საუცილებელია. რამდენზეც ძველებს უთხავთ, რამდენზეც გაგწევა საბანი ისე უნდა გაშალო ფეხიო. რამდენზეც ის უნდა მიმყოფინოთ. ყველი პური და რა, რა ვიცი, ჩვენ ხორცი ჩვენ არ ვჭამთ. ხათამი ჩვენ არ აგვა, ხადებს ჩვენ არ ვაცხობ და ნამსხარს. ხუჩაში ხვდები მე ძველად, ახალად და ყველანაირად. რა წავიღო, წვანილი ვჭამო, არაფერი არ მაქვს. ახალი წელი ის იქნება რო გექნება რამე. თუ აქ ახალი წელი გექნება, აბა თუ არ მოგცეს და დაგეხმარნენ, როგორი ახალი წელი იქნება? პენსიონერ უნდა ჰქონდეს თავისი სრული პენსია, რომ მას ახალი წელიც ჰქონდეს და ძველი წელიც. ეს ახალი წელი. ახალი წელი არა და აი. ძალიან ცუდად. ავადმყოფობითა და იმითი. რითი ხვდებით? ვაჭრობა არ არის, რომ წამალი ვიყიდო და ან ნევსი გავიკეთო. ფეხებიც კი ვასახსრებიც კი. როგორმე შევხვდებით, რა ვიცი, ერთ ჭიქას ავწევ, დავლოცავ ახალ წელს და გილოცავ მომავალ ახალ წელს. სიცოცხლე, სიხარული პატარებო, ახალგაზრდებო. თქვენმა იხარო. ახალ წელს მომზადებით. სოფელში აღნიშნავთ ჩემს ძმებთან ერთად. ოჯახის წევრებთან ერთად და რა ველოდებით სტუმრებს. მზადება უკვე დაიწყეთ, როგორც საჭიროა, ინდაური, გოჭი, შუშხუნები და რა ველოდები მეგობრებს, ასე თავარია. ჩვეულებრივად როგორც წესია. ჩვეულებრივად სახლში, ან სადმე მიდივარ სტუმრად, მაგალითად შაშენ დედაქალაქში ვიყავ და დამშვენიერი იყო. ისე ფეხი როგორც უნდა გაშალო, ისე უნდა იმყოფინოვდა. ვიღაცა რომ მოვიდეს, აშოცხა.